გადგება თუ არა ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხი. ანტიკორუფციული პალატა აუდიტის დასკვნაზე დაყრდნობით სამხედრო დაწესებულებებში არსებულ დარღვევებზე საუბრობს და ნატალია ზაქარაიშვილის გათავისუფლებას ითხოვს. მარტში გამოქვეყნებულ დასკვნის მიხედვით საბავშვო ბაღებში როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე კვების რაციონი რიგ შემთხვევებში არადამაკმაყოფილებელია. შავაძის ბრალდებებს ბაღების გაერთიანებაში უპასუხეს ბათუმის მერი კი ქალაქში არ იმყოფება, ამიტომ გიორგი ერმაკოვის პოზიცია ჩვენთვის უცნობი დარჩა. Audit-ის პერიოდში 11 საბავშვო ბაღში განხორციელებული კვების პროდუქტების ნორმებთან შესაბამისობის მონიტორინგი დადგინდა, რომ 5 საბავშვო ბაღში მენიუს მიხედვით გაცემული პროდუქტის წონა არ შეესაბამება ფაქტობრივად გაცემულ წონას. 3 საბავშვო ბაღში აღმოჩნდა კვების პროდუქტების წონის შეუსავნობა, ხოლო 1 საბავშვო ბაღში კვების პროდუქტი არ იყო დამზადებული მენიუს შესაბამისად. გამოვლენილ დარღვეული ნაკლონებებზე Audit-ის დეპარტამენტის მიერ გაცემული იქნა შესაბამისი რეკომენდაციები, რომელთა გათვალისწინებაც ხელ შეუწყობს ორგანიზაციის მართვის პროცესის გაუმჯობესებას. ფინანსური და შესაბამისობის აუდიტის მიერ გაცემული რეკომენდაციების ფონზე საქართველოს ანტიკორუფციული პალატის თავმჯდომარე საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვს. პალატა შავაძე ირწმუნება, რომ აუდიტმა ბაღებში რამდენიმე დარღვევა აღმოაჩინა, ამიტომ იგი ბათუმის მერს გიორგი ერმაკოვს ნატალია ზაქარაიშვილის გათავისუფლებას თხოვს. მიმართავ ქალაქ ბათუმის მერს, ბატონ გიორგი ერმაკოვს. სასწრაფოდ განიხილოს აღნიშნული სახელმწიფო აუდიტის დასკვნა და მიიღოს შესაბამისი ყველა ღონისძიება, რათა განთავისუფლებული იქნას დაკავებული თანამდებობიდან ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორი. საკითხავია, რატომ არ მიაქცია თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა აღნიშნული დასკვნა შემდგომი სამართლებრივი რეაგირებისათვის და რატომ არ უდევს დღეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორს მაგიდაზე აღნიშნული დოკუმენტი. სარეკომენდაციო ხასიათის შენიშვნების გამო არ არის აუცილებელი გაერთიანების დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხი დაისვას. ასე პასუხობენ ანტიკორუფციული პალატის თავმჯდომარე საბავშვო ბაღების გაერთიანებაში. იურისტ გიორგი სურმანიძის განმარტებით აუდიტის დასკვნის შემდეგ 22-მდე თანამშრომლის დისციპლინარული პასუხისმგებლობის საკითხი დაისვა, თუმცა მოგვიანებით გადაწყვეტილება შეიცვალა და მათ მხოლოდ საყვედური გამოეცხადათ. აუდიტის დასკვნაში არ არის რაიმე არსობრივი დარღვევა, არ არის ესეთი დარღვევა, რომელიც დაუშვათ შეიძლება გამოყენებული იქნას იმ მიზნით, რომ რომელიმე თანამშრომლის გაერთიანებს, რომელიმე თანამშრომლის საკადრო საკითხის დასმა და გახდეს საჭირო. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ აუდიტის დასკვნა არის სავსებით ნორმალური, სავსებით მისაღები. ჩვენ აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით გავაკეთეთ შემდეგ ჩვენ პასუხები მოამზადეთ. ალბათ ამ პიროვნებას არ აქვს ეს პასუხები ნანახი, დარწმუნებული ვარ, რომ არ ექნება ნანახი და ის ამ დასკვნას იყენებს როგორც რაღაც თავის ინტერესების გამო. ანტიკორუფციული პალატა საქართველოს მთავარი პროკურატურისთვის აუდიტის დასკვნის გადაგზავნას გეგმავს, რათა უწყებან ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანების საქმიანობის კეთილსინდისიერება შეისწავლოს.